მოგესალმებით ჩემო კეთილო მეგობრებო. აბა როგორ ხართ? ხომ ხართ ყველანი კარგად? არ გიგონოთ რომ აბანოდან ვარ გამოსული? არა. არ გიგონოთ რომ სადმე წასვლას ვაპირებ? არა. ესე მაქვს დაყენებული თმები და გეტყვით რითი დავიყენე. მართალია პროფესიონალურ დონეზე ვერ დავიყენე, იმიტომ რომ უკან ნახეთ, მაინც და მაინც ვერ მოვახერხე, გამოუცდელი ვარ ამ სფეროში, მაგრამ გეტყვით რითი დავიყენე, რომ აი ესეთი თითქოს სველი გაქო თმებიო. გუშინ მარკეტში ვიყავი, გასული ჩემთვის რაღაცეები მჭირდებოდა. პირადი ჰიგიენური რაღაცეები. ხო და ხელს გამოვაყენე. მაღლა მეზობლები გადმოვიდნენ, ახალი მეზობლები არიან და რაღაცა საკეთებენ, ეთყობა, ავეც სამონტაჟებენ თუ რავი რა ხდება. ცოტა ხანი გაუძლებთ რა უყოთ. ხო და როგორც ყოველთვის მარკეტში რო შევიდა, ხელს რაღაცას გამოვაყენებ ხოლმე. იმ ყველაფერთან ერთად შევიძინე მწვანე ჩაი. მწვანე ჩაი არის ძალიან კარგი თქვენი მეტაბოლიზმისთვის, განსაკუთრებით ძილის წინ, მაგრამ ხშირად გამოყენება დღეში რო აი მაქსიმუმ ხა შეიძლება ორჯერ, არც ორჯერ არ არის რეკომენდირებული, ერთხელ სრულიად საკმარისია. ისიც ძილის წინ. იმიტომ რომ წნევას აგდებს დაბლა. ამიტომ მწვანე ჩაი შევიძინე და ხელს გამოვაყოლე აი ეს თმის მუსი. მეგობრებო, აი ეს. და ვარ უზომოდ კმაყოფილი, ძალიან მომეწონა. ნუ მართალია, ახლა მე ცოტა გამოუცდელი ვარ ამაში და ვერ დავიყენე, მაგრამ საბოლოო ჯამში კმაყოფილი დავრჩი, იმიტომ რომ ჯერ ხო საკმაოდ მოცულობას მატებს თმას და ვისაც თხელი თმა აქვს განსაკუთრებით მათთვის ფიქრობ რომ კმაყოფილები დარჩებიან, ნუ საერთოდ მუს ეს ეფექტი აქვს, ეს ახასიათებს რომ მოცულობას აძლევს და ესეც სველ ეფექტს, მაგრამ ეს მომეწონა უზომოდ. ჯერ რა სუნი აქვს, ნეტა იცოდეთ, ნეტა შეიძლებოდეს ესე კამერით გადმოგცეთ ეს სუნი. სასაული სუნი აქვს. ერთადერთი მინუსი, ერთადერთია რომ ორი მინუსი აქვს, ძალიან ძნელად ამოდის, ანუ საკმაოდ ესეთი ძალის ხმევა სჭირდება რომ ეს კაფე ამოვიდეს, მაგრამ ნუ ეს ჯანდავას. მინუსი კიდე აქვს ის რომ აი შეზელვის დროს როგორი შეგრძნება, აიცი საერთოდ მუს ეს ახასიათებს, რაღაც წებოვანი შეგრძნება გაქვს, მაგრამ ეს უფრო მეტად აი თითქოს ტკბილიანი ხელი ძალიან გეწებება. მაგრამ საბოლოო ჯამში შედეგი კარგი აქვს, ეფექტი კარგი აქვს. ესეთი იყო შავიც, მაგრამ ის შავი ვიფიქრე იქ მარკეტშივე, ვიფიქრე უფრო ძლიერია, თქვა მოდი ჯერ ამას დავტესტავ, თქვა. მე ეს რო გამომელევა შავს იმას უსავ, შავს გამოვიყენებ და ნახავ როგორია. ეხლა რატომ გადავდო, არ ვიცი, რა ვიცი, მომაფიქრდა ესე მუსის ყიდვა. მე ადრე ტაფტისა მქონდა ხოლმე, ტაფტის მუსს ვიყენებდი, მაგრამ ხშირად არა, ესე იშვიათად და ამიტომ გამოუცდელი ვარ, მაინც და მაინც არ ვიცი მუსის გამოყენება. მაგრამ ეხლა რაღაცნაირად რომ დავინახე, მოდი ვიყიდი, თქო და ათაში ერთხელ გამოვიპრანჭები, ეხლა დასვენების დღეზე რო გავალ ხოლმე, დავიყენებ ესე, რა თქმა უნდა, ეხლა უფრო დავხეწავ და უფრო უკანაც კარგად დავიყენებ. კი ესე დავხარე თავი და შევიძილე, მაგრამ მაინც ეთყობა ვერ დავიყენე კარგად. უფრო წინ მეტყობა, ნახეთ. წინ კარგად ამაქვს დაყენებული, იმიტომ რომ წინ კარგად, ეხლა კარგად უდგები წინ და იმიტომ და უკან ეთყობა რომ ვერ მიუდექი კარგად, ვერ დავიყენე. და თან დაუტესტე სახში, ეხლა იმიტომ დავიყენე ესე, რომ სახში მეთქი, ნახოთ რამდენად მდგრადი იქნება მთელი დღის განმავლობაში თუ გაძლებს, თქო და კიდე ვიფიქრე ხოლმე ჩემი აზრით, უფრო მეტად მდგრადი იქნება თუ თმის ლაკით დაიფიქსირებთ. მე ესე ვფიქრობ, არ ვიცი, მაგრამ საბოლოო ჯამში ძალიან კმაყოფილი ვარ. აქ კარტოფილი ყავს, მეგობრებო, და ფიქრობ მზად არის უკვე თქვენი კარტოფილი. ხო, ეს თქვენი კარტოფილი რა არის, გამოვთავ ამას. მე და ბებო მივირთმევთ კარტოფილთან ერთად, ზეთისხილი გვექნება. მოკლედ საქმეები სახში არიდება, ხო ხდებით რა? ეს ჩურჩელიც ამოსალაგებელი უნდა ამოვალაგო, ეს ჩურჩელიც. მაგრამ ვიდეოს ჩაწერას რო მოვრჩები მერე იმას ვიზავ, ამას დავცვი, არ მიაქციოთ ყურადღება კარტოფილი რო გავთალე. გაისო რა და დავცვი.
ყურადღება არ მიაქციოთ. მომწერეთ აბა კომენტარებში როგორ მოგეწონათ. აი, წინა მხარეს მიაქციეთ ყურადღება, სადაც კარგად არის. არ ვიცი ახლა ეს ხმაური როდემდე გაგრძელდება, ადრე მინოდა ვიდეოს ჩაწერა, მაგრამ ვერ ვახერხებ. როცა ესეთი ხმაურია, რა გინდა რომ მოახერხო. კიდე აღმოვაჩინე ამ სახში ესეთი რაღაცა. აბა ვინ გამოიცნობთ რა არის? ეს არის მასაჟორი, რომელიც მუშაობს ვიბრაციაზე, მეგობრებო. ვაიმე, ისე გამეხარდა. ადრე მე ფიქრობდი სხვათა შორის ტრენდიულიდან გამოვიწერო თქვენს მასაჟორი, რომელიც ვიბრაციაზე მუშაობს, მაგრამ ძალიან ძვირია ხალხო და აა სრულიად უფასოდ აღმოვაჩინე აქ სახში. წელიწადია მუშაობ და ახლა აღმოვაჩინე. მოკლედ, ახლა გეტყვით, ორი სიჩქარე აქვს. ერთი დაბალ სიჩქარიანია, აი ნახეთ, ჩართულია. ეს შედარებით დაბალია და აი ეს შედარებით მაღალია. ძალიან კარგი რაღაცაა ეს, გამოსაყენებელი რაღაცაა. პირველ რიგში იმისთვის, რომ სისხლის მიმოქცევისთვის ძალიან კარგია ესეთი მასაჟი, რომ გაიკეთოთ სანამ აქ იქნები ვისარგებლებთ მომენტით და დღეში ერთი ნახევარი საათი რო ესე ვიმასაჟო ხოლმე, ფიქრობ შედეგიც ცუდი არ იქნება. მუცლის არეში ესე დაიმასაჟოთ ეს ადგილები, აი ჩაკირული ცხიმები ვთქვათ, ვისაც აქვს დაგეხმარებათ, რომ დაშალოს. აი ცელულიტისთვის ძალიან კარგი, თუმცა ცელულიტი ახლა მაინც და მაინც ადვილი მოსაცილებელი არ არის, იქ კიდე სხვა პროცედურებია ჩასატარებელი, რომ ცელულიტი მოიშორო, მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში ცელულიტი არ შორდება. მე ხა მაინც და მაინც ცელულიტის პრობლემა ნამდვილად არ მაქვს. არ ვიცი, ვეტყვი ახლა ამათ, თუ მაჩუქებენ ამას. მე ხო ვიცი, რომ ჩუქებაზე რომ მიდგება საქმე, მაშინ მოუნდებათ და რამდენი ხანია მე წელწადი აქ მუშაობ და გდია ეგრე. ხოდა რა ვიცი, იქნებ მაგ მაჩუქონ, მე რა ვიცი. ვაჭყუაზე დაგდებ. მაინც ეგრე გდია. ნახოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სანამ აქ ვიქნები ვისარგებლებ ამით. უასია. მოკლედ მომწერეთ კომენტარებში თქვენ რას ფიქრობთ აი ამ მასაჟორთან დაკავშირებით. თუ იმეს გისარგებლიათ, ანუ გამოგიყენებიათ, რჩევებს ვიღებ, იცით. მე რჩევების თუ იქნება ტაქტიანად და სწორად შერჩეული და არ იქნება ისეთნაირად მოცემული რჩევები, რომ თითქოს ჭუას გასწავლიანო, ხო არიან ესეთი ხალხთა კატეგორია, რომ რჩევას კი არ დაძლევენ, უბრალოდ უნდათ რომ მათ დაკრულზე იარო. ხები ით და ესეთ რჩევებს ნამდვილად არ მივიღებ, მაგრამ სწავლა სიბერემდეო, ადამიანი ყოველ შემთხვევაში ყველამ, ესე იგი ვიღაცა ვიღაცისგან რაღაცას სწავლობს. ესია დედის მუცლიდან არავის არაფერი არ გამოყოლია. თუ კი ტაქტიანად იქნება შერჩეული რჩევა, რატომაც არ მივიღებ? მე ესეთი ქედმაღალი და ამაყი ადამიანი ნამდვილად არ ვარ. ვიღებ რჩევებს, თუნდაც აი წინა ვიდეოში კომენტარებში მომწერეს, რომ ისო რატო წვალობო, ანუ მაგდენსო გააფრთხილო მთლიანად, რომ ცომიეს პიგმენტებს რო აკეთებდი და მერეო დაჭერიო სასურულ ზომაზე და ვერ მოვიფიქრე მაგდენი, მართლა ვერ მოვიფიქრე და აჰა, ადამიანმა ტაქტიანად, კულტურულად, მშვენივრად მითხრა და პირიქით გამეხარდა ესეთი რჩევა, მართლა მისაღები. მაგრამ აი ისინი რომ ჭუას გასწავლიან და მათ დაკრულზე რო უნდათ რო იარო, ეს არა, ყოველთვის მიუღებელია. მარტო მე კი არა, არავინ მიიღებს ასეთ რჩევას, ხოასია. ხო და თუნდაც აი მუსთან დაკავშირებით ახლა კარგია მივიღებ რჩევებს, თუ კი აი ვინც გამოცდილია ხშირად იყენებს და უკვე დასპეცებულია ასე ვთქვათ ამ საკითხში, რა ვიცი, თუ კი რაიმე ისეთი რჩევა გექნებათ, მომწერეთ სწორად როგორ გამოვიყენო, კიდე რა როგორ ანაირად გამეხარდება ძალიან. მე მიყვარს საერთოდ, ვერ ვიტყვი, აი იცით რა არის, ნამდვილად ვერ ვიტყვი, არ მივეკუთვნები იმ ხალხთა კატეგორიას, რომ აი ყველაფერი ვიცი. ნამდვილად ბევრი რამე მაქვს სასწავლი, თუნდაც სამზარეულოში, თუნდაც ისე ცხოვრებაში. მე ამას ვაღიარებ, მაგრამ არიან ხალხთა კატეგორია,
რომლებიც არ აღიარებენ ამ ყველაფერს. ეს უკვე ქედმაღლობაა, მეგობრებო, არ აღიარებ შენ ამ ყველაფერს. ხოდა მე ვაღიარებ და მე ვიტახი, რომ ძალიან ბევრი რამე მაქვს ცხოვრებაში სასწავლი. მაშ აი ასე ხაბებს ამოუღებ. კარტოფის ცოტა გაუცივდე სამასობაში. აჰა. მე და ბებოს სადილი. მე და ბაბუშკას სადილი. აქ კიდე გამზადებული მაქვს ჩემს აი მშავთეთ ვიდეოს ვინც უყურა. დილით, ყოველ დილით უზმოზე მივირთმევ ხოლმე აი ამ ნაყენს. შვრიის ფანტედია, დაფქვილი სელის თესლი და ბოლოს რო გაფუდება ეს ცხელწყალს, ადუღებულ წყალს რო გაფუდება, ვაბლენდერებ და როგორი სითხე უნდა მიიღოთ, ეს წყალი უნდა დაასხათ იმდენი, რომ გაითვალისწინოთ, რომ ეს გაფუდება და უნდა მიიღოთ თხევადის სითხე, რომ შეძლოთ მისი დალევა. თუმცა ფაფის სახითაც შეგიძლიათ ბირთვათ შვრიის ფანტერი და დაამატოთ სელის თესლი, მაგრამ მე ესე უფრო მომწონს და კმაყოფილი ვარ იმით, რომ შევატყერო ჩემმა კუჭნაწლავმა უფრო უკეთესად დაიწყო მუშაობა, ვიდრე მანამდე, როცა ფაფას ვჭამდი ხოლმე შვრიის ფანტერისა. ხო და აი ესეთი ამბავია. ეხლა ყოველდღიურად რო არ მომიწიოს ამის ყოველდღიურად ესე გაკეთება, ცოტა მეტი გავაკეთე. შევინახავ მაცივარში, დილით სასურველ იმაზე ჩიქაში ესე ცოტას ჩავასხავ, მე ადუღებულ წყალს დავასხავ ისევ, ცხელწყალს დავასხავ და დავლევ ეგრე უზმოზე და 1-2-3 გამოყენებაზე მყოფნის. აი ეს რაოდენობა. მაშ მოკლედ ჩემი ბებო აი ახფთოვანებული დარჩა ეს აბაზანაში ხოლიყავ შეცული იქვიკეთები მასთან რომ გამოვედი და დამინახა ესე თმები განსხვავებულად ვაიმე გაგიშდა მოკლედ რა სილამაზია რა სილამაზე მოეწონა ეს თმები და მერე მითხრა მოდიო ერთი ვაქაო მოდიო ერთიო და გადამკოცნა და ვაიმე რა სუნია ქო მერე უსუნიო რაღაცას წარმოიდგინეთ ჩემ ბებოსაც რომ მოეწონა მართლა მაგარი სუნია ხალხო ესე რომ დაიყენო თმები და გახვიდე ქუჩაში ხო ალბათ ხალხი დაიშოკება სასწაული სუნია არაფერს არ ვაზვია ვერისვენებს აი ეხლა ვიდეოს რო წერ და ხედავს რო ლაპარაკობ ყველანაირად ხელს მიშლის ყველანაირად ყურადღების მიქცევას ცდილობს. ვახ, კაცო. აი ესეთი ბებო ყავს, აი. ეს სამხელა ნაჭერი ბებოს. დაევაქალო. ალბათ ეს ნაჭერი, ხო, ამ ნაჭერი, ეს ნაჭერი მე ყოფა. ძალიან ძენის ბევრი პური არ მინდა. მას უკებს. თუმცა გუშინ დღეს ვითომ განტვირთვის დღე მქონდა, ფაქტიურად მსუბუქად ვისალოს მე დილით სიმართლე თუ გაინტერესებ. ეს პილმენები რომ მივირთვით მე და ბებომ. აი მე ისეთი გემრიელი იყო, აი ვერ გაძღებოდი ჭამით. ხოლო ეს ამდენი ცომი რომ ჭამე ცოტა ვიფიქრე რომ მეთქი ანა დაატორმუზე ახლა და ცოტა რაღაცა განტვირთო გააკეთეთ ხო ხვალ საერთოდ მიზნად დავისახე ხა ცოტა შევჭამ დილით საერთოდ არ მიჭამია პური ახლა შევჭამ ერთ პატარა პურის ნატევს ხვალე მინდა რომ ძალიან ძალიან მსუბუქად ვისაუზმო საღამომდე საერთოდ არაფერს არ შევჭამ, მარტო ყავას დავლევ, ხილსაც არ შევჭამ, არაფერს არ შევჭამ, მარტო ყავას დავლევ საღამომდე. ერთი ციი წყალიც დავლი, აქ კი მაქვს, მაგრამ ძალიან მალეთება ხალხო რა. ისეთი სიცხეა, რომ
მალეთება. სუიჩი ჟანმა. აკუნა ჩავამატო წყალი. და შევდგა ისე მაცივაში. ზოგჯერ ესე ვავსებ ხოლმე ამას და ამითივე ვდგავ საყინულეში. თან ესე ვაფარებ და ეს ის როაკ გახვრეტილი როაკ აქ. აი არ არის იმის საშიშროება რომ გასკდეს ეს. აი თუნდაც შუშის ჭურჯელში თუ რაიმე ინახავთ, ესე გინდა თუ საყინულეში შედგათ, უნდა იყოს თავახდილი, თუ თავს დააფარებთ, ამჭიდროთ იქნება, ამ შემთხვევაში გასკდება. და გაითვალისწინეთ, იცოდეთ. ანუ თავღია თუ იქნება შუშის ჭურჯელი, თუნდაც აი ბოთლით წყალი შედგათ საყინულეში, ხო? საშიშია რომ ის შუშის წყლიანი ბოთლი გასკდება. ოღონდ თუ იქნება თავმოხდილი, არ გასკდება. ეს ფიზიკა არა. არ გეგონოთ რომ მე ვისწავლე და არ გეგონოთ რომ ფიზიკაში უხ ძალიან მაგარი ვარ, აქ ვისწავლე. აქ ვისწავლე, მაგრამ ვაღიარებ ამ ყველაფერს, მაგრამ ბევრი ამას არ აღიარებს. მოკლედ წავედი მეგობრებო. დაგემშვიდობებით, ახლა ველოდები მე თქვენს კომენტარებს, რა სიტყვით უკან არ მიაქციოთ ყურადღება, არტო წინ სადაც გავიკეთე კარგად იმას მიაქციეთ ყურადღება და ველოდები თქვენს რჩევებს, თქვენს კომენტარებს. მოგეწონათ, არ მოგეწონათ, თუნდაც ეს მასაჟორი, ეს მუსი თუ ვინმეს გამოგიყენებიათ, რამდენად კმაყოფილი ხართ. ტაფტი ვიცი რომ კარგია, მაგრამ ტაფტი ცოტა ძვირიღილია და თავი შევიკავე და თან ახლა ტაფტი ვიცი რაც არის და ვიფიქრე მოდით ეს დავტესტოთ ხო და კმაყოფილი ვარ. ნახოთ. სხვა დროს როგორ დავიყენებთ მას. აი დასვენების დღეზე მინდა რომ გავა და დასვენების დღეზე რომ გავა ესე მინდა. მაშინ კარგად დავიყენებ და კარი პრანჭები მე ცოტას თუმცა ამ სიცხეში მაკიაჟის გაკეთება და ესე სამკაულები მიყვარს, მაგრამ აი იმდენად მაწუხებს რომ ცხელა. იმდენად მაწუხებს რომ აი ვერ ვიტან რა, აი რამდენჯერ მოსულარ დასვენების დღიდან საათი რომ კეთები, აი გრევე მომიხსნია და რაღაცა ვერა, ვერ გაწუხებს სიცხეში რა, თითქოს ყველაფერი გაჭერსო. ხო და ამიტომ მითუმეტეს სახში ახლა მაკიაჟი საერთოდ არ მიყვარს მე. საერთოდ. ადრე რას ამბობ, სახშიც კი ვიპრანჭებოდი ხოლმე. რა ვიცი, რაც ამას სახში შევედი, საერთოდ სულ შევიცვალე რა. ბანაობა მე არ მიყვარს ღამის საათებში, დღე მიყვარს, მაკიაჟი მიყვარდა და აღარ მიყვარს. მოკლედ ასაკთან ერთად ადამიანი იცვლება ძალიან იცვლება. წავედი ახლა, ბევრს აღარ გავაგრძელებ, იმიტომ რომ მეც მომშვიდა უკვე ჭამის დრო მაქვს, ჩემბებო მიირთმევს უკვე და მეც დამჯდები გემრიელად მიირთმევ. თქვენ კი დარჩიანი დღეს მშვიდობიან დღეს გისურვებთ, წარმატებულ დღეს გისურვებთ და რაც მთავარია, ჯანმრთელობას გისურვებთ მეგობრებო. შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. ნახვამდის.